ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც ქვემბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვიფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება მცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგონ. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში. მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა პირდაპირ აგროგარემოში. ჩვენ ვართ პირდაპირ ეთერში და შეგიძლიათ დარეკოთ ეკრანზე მითითებულ ნომერზე, ასევე გამოაგზავნოთ თქვენი კითხვები ჩვენ Facebook გვერდზე, რომელზეც ასევე ლაივია ჩართული. ჩვენ დღეს ვისაუბრებთ სურსათის უვნებლობის საკითხებზე, კონკრეტულად საკვების პროდუქტებით მოწამვლის შემთხვევებზე. ჩვენი სტუმრები იქნებიან ქალბატონი ანა გემაზაშვილი, სურსათის ეროვნული სააგენტოს სურსათის დეპარტამენტის უფროსის მოადგილე, აგრეთვე ხათუნა ზახაშვილი, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გადამდებთ დაავადებათა დეპარტამენტის უფროსი. დიდი მადლობა, რომ მოგწანდით ჩვენთან სტუდიაში. აქვე ვიტყვი, რომ დღეს ალბათ არ არსებობს მედია საშუალება, რომელიც არ გამოთქვავს მწუხარებას ლუკას ირაძის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, მიუხედავად მისი ამ მედია საშუალების თემატური ფორმატისა. ვიზიარებთ გარდაცვლილის ოჯახის მწუხარებას და ვაგრძელებთ თემას. დღეს საკმაოდ რთულია საუბარი, რამდენად არის ქვეყანა დაცული ალბათ სურსათის მიერ რაღაც გარკვეული რისკების, თქვათ დაავადებების მხრივ სურსათიდან გამოწვეული. გვაქვს ზოონოზური დაავადებები, რომლებიც ცხოველიდან ადამიანზე გადადის, თქვათ, რომელიც ცოცხალი არსებიდან შეიძლება ადამიანზე გავრცელდეს, აგრეთვე საკვებით და სასმელი წყლით დაავადების. რამდენად ქალბატონო ანა თქვენგან დავიწყებთ, რამდენად შეგვიძლია თუ ავიღებთ რაღაც გარკვეულ 100 ქულიან შკალას, დაახლოებით რამდენი ქულით შეგვიძლია შევაფასოთ ქვეყანაში სურსათით მოწამვლის რისკის თქვათ ფაქტორები. მოგესალმებით, მადლობთ მოწვევისთვის. ცითრა მე ვიტყოდი პირველ რიგში იმას, რომ სოფლიოში არ არსებობს ქვეყანა, ვერც ერთი ქვეყანა ვერ იტყვის, რომ 100%-ით დაცული არის იგი სურსათით მიერი ინტოქსიკაციებით გამოწვეული ადამიანის დაავადებების შემთხვევისგან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფაქტორი განაპირობებს ადამიანის სურსათით მოწამვლას, თუმცა რა თქმა უნდა ქვეყანაში არსებობს სოფლიოში უბრალოდ არსებობენ მოწინავე ქვეყნები, სადაც ეს იმდენად აწყობილია სისტემა სურსათის უვნებლობის, ეს მარტო სურსათის უვნებლობის საკითხებს არ ეხება, მათ შორის ჯანმრთელობის დაცვის კუთხით, მათ შორის ვეტერინარის კუთხით და ასე შემდეგ, რომ მინიმუმამდე არის დაყვანილი რისკები ადამიანის სურსათით გამოწვეული დაავადებების შემთხვევებისა. ჩვენთან ხა 100 ქულიანი სისტემით ხა პირდაპირ ვერ ვიტყოდი ხა ალბათ ნამდვილად 70-30-ზე ალბათობის რისკი არ არის ჩვენს ქვეყანაში, რომ ადამიანის 70% შემთხვევაში მოიწამლოს, მაგრამ გარკვეული რისკი არსებობს, რა თქმა უნდა, სხვა მოწინავე ქვეყნებთან შედარებით. ეს მით უმეტეს, როცა ვითვლით იგივე ქვეყანაში თუნდაც ტერორისტულ გარკვეულ საფრთხეებს, რომლის წინაშეც ცოტა ხნის წინ ვნახეთ, რომ რეალურად დგას ხო მაშინდელი ამბები, როდესაც ეს ტერორისტები კორპუსში იყვნენ გამაგრებული. თუნდაც ეს ძალისმიერი, მაგრამ არსებობს მეორე საფრთხე, როდესაც ბაქტერიოლოგიური ან ბიოლოგიური რაღაც საფრთხე შეიძლება დადგეს. ეს კიდე სხვა თემა ალბათ, რომელიც უსაფრთხოების ჭრილში გადადის, თუმცა გარკვეულწილად კავშირშია სურსათის უვნებლობასთან, იგივე წყლით მოწამვლის შემთხვევებთან. აი, ამ მხრივ რა რისკები არსებობს და გვაქვს თუ არა სახელმწიფოში რაღაც გარკვეული გარანტიები იმის, რომ რაღაც ესეთი ფაქტები შეიძლება აღკვეთილი იქნეს.
და უცებ გავრცელება ამისი არის. და ტერორისტულ აქტებთან დაკავშირებით მე ნაკლებად შემიძლია კომპეტენტური პასუხი გაგცეთ, მაგრამ რაც შეეხება სურსათს და მათ შორის სურსათს მიეკუთვნება სასმელი წყალიც, მე წარმოადგენ იმ კომპეტენტური ორგანოს, რომელიც ყოველწლიურად გეგმური კონტროლის ფარგლებში ახორციელებს სურსათის ყველა დასახელების სურსათის და სასმელი წყლის, მათ შორის მინერალური წყლის, მათ შორის გაზიანი სასმელების, ალკოჰოლური და უალკოჰოლური სასმელების კვლევას სურსათის უბნებლობის მაჩვენებლების შესაბამისობაზე, რაც გულისხმობს, რომ ის უნდა იყოს უვნებელი და ადამიანს მათი გამოყენება და მიღებით ზიანი არ უნდა მიადგეს და ეს ხორციელდება ყოველწლიურად. როგორც გეგმური კონტროლის ფარგლებში, ასევე არის შემთხვევები არაგეგმური კონტროლის განხორციელების, რომელსაც თავისი განხორციელების საფუძვლები კანონმდებლობით დადგენილია, რა შემთხვევაში შეიძლება არაგეგმური კონტროლი განხორციელდეს. მივდივართ ეროვნულ ბაზარზე განთავსებული შერჩევით ყველა დასახელების სურსათს ვიღებთ და ლაბორატორიული კვლევის შედეგებით ვადარებთ იმ მოთხოვნებს, არის თუ არა შესაბამისი უბნებლობასთან ეს თვის დასახელების სურსათი. ამის გარანტია ჩვენს მოსახლეობას შემიძლია მივცე, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი სამსახურის ძირითადი მთავარი არსი, რომ ვაკონტროლოთ სურსათი განთავსებული ბაზარზე რამდენად შეესაბამება უვნებლობის მოთხოვნებს, რომ მომხმარებელი დაცული იყოს. კი ბატონო. ქალბატონო ხათუნა, რამდენად ხშირია, თქვათ, მომართვები სწორედ სურსათით დაავადების შემთხვევებით? რაღაც გარკვეული ესეთ სტატისტიკა რო ავიღოთ. სამწუხაროდ საკმაოდ ხშირია, ეს არის ორი დიაგნოზების ნაკრები, ასე ვთქვათ, რომელიც ქვეყანაში ექვემდებარება აღრიცხვაზე და მხედველობას და რეაგირებას. ეს არის სავარაუდო ინფექციური წარმოშობის დიარეები და ასევე სავარაუდოდ საკვებთან ასოცირებული ინტოქსიკაციები და მათი ჯამური რაოდენობა ქვეყანაში გამოდის, რომ წლის მანძილზე სადღაც ბოლო ხანებში ცოტა კლების ტენდენციით, მაგრამ 50-55,000 შემთხვევით განისაზღვრება და ეს რომ უფრო დავაწვრილმანოთ, ასე ვთქვათ, გამოდის, რომ თვეში 4-5,000 შემთხვევა გვაქვს, დღეში დაახლოებით 150 შემთხვევა და გამოდის, რომ ყოველ 6 საათში 6-7 შემთხვევა გვირეგისტრირდება, როდესაც ეს არის ოღონდ შემთხვევები, როდესაც ადამიანი მიმართავს ექიმს და ექიმი განსაზღვრავს, რომ მისი ამ დაავადების მიზეზი შეიძლება იყოს საკვებთან ასოცირებული, ან შეიძლება იყოს სავარაუდოდ ინფექციური წარმოშობის დიარეა. თუ ეს შემთხვევები ასოცირებული არის ხოლმე ჯგუფურ შემთხვევებთან, ანუ ექიმები ხვდებიან კავშირს, რომ ეს არ არის ერთი შემთხვევა, ან ოჯახური შემთხვევა, ან უკავშირდება რომელიმე თავშეყრის ადგილზე ყოფნას ამ ადამიანების და იქ კვებას, რა თქმა უნდა, ეს სასწრაფო შეტყობინებას ექვემდებარება, შეტყობინების მიღებისთანავე სათანადო ორგანოების არის საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ცენტრები რეგიონებში, ადგილებზე და ასევე სურსათმსუბნებლობის სამსახურის წარმომადგენლები, მაშინ სასწრაფოდ მიაშურებენ ხოლმე იმ ადგილს, სადაც მოხდა ამ ადამიანთა მიერ კვების პროდუქტის გამოყენება, განსაკუთრებით იმ შემთხვევაში, თუ ეს უკავშირდება საზოგადოებრივი კვების ადგილებს და იწყება, ასე ვთქვათ, ერთობლივი მოკვლევა, რა გახდა მიზეზი ამ ადამიანების საკვებთან ასოცირებული დაავადების განვითარების. რაც შეეხება იმას, რომ შევძლებთ თუ არა დროულად გავაკეთოთ დიაგნოსტირება, თუ ეს ასოცირებული არის ბიოლოგიურ საფრთხესთან, როგორც თქვენ ახსენებთ, ტერორისტულ აქტებთან და ასე შემდეგ, მსგავსი რამ ჩვენთან ნამდვილად არ ყოფილა, თუმცა ქვეყანას აქვს მზაობა იმისი, რომ მსგავსი ტიპის გამომწვევებზე მოახდინოს სწრაფი რეაგირება და სწრაფი იდენტიფიკაცია, სწრაფი დიაგნოსტირება ადამიანთა შემთხვევებში და ასევე საკვებ პროდუქტში გამოვლენის შემთხვევაში ამისთვის არსებობს ქვეყანაში რეფერალური ბიოლოგიური ლაბორატორია, რომელსაც ქვია ლუგარის ლაბორატორია, სწორედ ამ მიზანს ემსახურება და ამ ლაბორატორიას აქვს შესაძლებლობა ბაქტერიული მოწამვლის შემთხვევაში ძალიან სწრაფი დიაგნოსტირება ჩაატაროს, განსაკუთრებით იმ აგენტებზე, რომლებმაც შეიძლება საფრთხე შეექმნას საზოგადოების ჯანმრთელობას და ფართო გავრცელების პოტენციალი ჰქონდეს. კი ბატონო, თქვენ ბრძანეთ 4-5,000. აქედან 4-5,000 თვეში, კი ბატონო. არ ვიცი, ეს ციფრი, თქვა, სხვა ქვეყნებისთვის იგივე რაოდენობის მოსახლეობას თუ ავიღებთ.
მსგავსი რაოდენობის ქვეყნებისთვის. ესეთი ციფრები როგორც წესი მერყეობს და არ არის დამოკიდებული მხოლოდ და მხოლოდ კვების თავისებურებაზე ქვეყნებში, თუმცა ესე ძალიან განსაზღვრელია ასევე კულტურულ თავისებურებებზე, რამდენად მიმართავენ ადამიანები ჯანდაცვის მომსახურების მიმწოდებელს ამ ტიპის პრობლემების, ჯანმრთელობის ამ ტიპის პრობლემების წარმოქმნისას და ასევე ჯანდაცვის ხელმისაწვდომობაზე. ამ ციფრების რიცხვმა ესეთი ნახტომისებური ზრდა განიცადა, როგორც კი ქვეყანა საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამაზე გადავიდა და ყველასთვის ხელმისაწვდომი გახდა ჯანდაცვის მომსახურების მიმწოდებელი, ამ რიცხვმა რამდენიმე ათასით ერთიანად იმატა. ეს ალბათ მიეწერება უპირველეს ყოვლისა იმას, რომ ადამიანებს გაუჩნდათ შესაძლებლობა, რომ დაუყოვნებლივ მიმართონ ექიმს ამ ტიპის პრობლემების წარმოქმნისას და მიიღონ სათანადო მომსახურება. არის ქვეყნები, სადაც უბრალოდ არ არსებობს ასეთი ტიპის მიმართვის შესაძლებლობა ერთი. მეორე არსებობს ქვეყნები, სადაც უბრალოდ ან არის ეთნიკური ჯგუფები, რომლებიც კულტურალურად ამ ტიპის მდგომარეობას მიიჩნევენ უფრო ასე ვთქვათ, სახში სამკურნალო თემად და არ საჭიროებს ექიმთან მიმართვას და უბრალოდ არ მიდიან სამედიცინო მომსახურების მისაღებად და ასევე კვების თავისებურებები ძალიან ახდენს გავლენას და ჩვენი სამზარეულო მოგეხსენებათ გამოირჩევა ნაირფეროვნები, ძალიან მრავალფეროვანი და ნამდვილად ასე ვთქვათ, საქვეყნო დახი აღიარებული გემრიელი სამზარეულო გვაქვს, მაგრამ გარკვეულ გავლენას ახდენს ტურისტებზე, ჩამომცვლელებზე, რომლებიც შეჩვეულები არ არიან ჩვენი სამზარეულოს სიმძაფრეებს, მოდით ასე ვთქვათ, და ეს არ არის ნამდვილად დაკავშირებული ხშირად ბაქტერიულ მოწამლებთან, არამედ არის უბრალოდ ის, რომ ეს ადამიანები არ არიან მიჩვეული ამ ტიპის საკვებს, ან ერთიანად ცდილობენ გასინჯო ყველაფერი იმას, რასაც ჩვეულებრივ ჩვენი აქ საქართველოს მოსახლეობა ერთდროულად ერთმანეთთან მიმდევრულად ან ერთად ბევრს არ მიირთმევს და ამ ტიპის პრობლემებით სამწუხაროდ ხშირად წარმოიქმნება ხოლმე ადამიანებში. და თქვენთან ხდება დიფერენცირება იმ მონაცემების, თქვათ ამ 4-5,000-დან თვეში მომართვიდან რამდენი გახდა დადასტურებულად იმისა, რომ ეს ყველა შემთხვევაში სამწუხაროდ წარმოედგინეთ რიცხვების რაოდენობა საკმაოდ მოცულობითია და ყველა შემთხვევაში ერთეული შემთხვევის სრული კვლევა რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ მოწამვლასთან ასოცირებული ან როცა განისაზღვრება დიარეასთან ასოცირებული შემთხვევა გამოკვლეული იყოს სრულად თავისი ეპიდკავშირით ამა თუ იმ საკვებ პროდუქტთან ან სასმელწყალთან ფიზიკურად შეუძლებელია, იმიტომ რომ ამის ასეთი შესაძლებლობები საქართველოს კი არა ჩვენზე უფრო წარმატებულ ქვეყნებს არ აქვთ და ამიტომ ჩვენ ვიკვლევთ იმ შემთხვევებს, რომლებიც არის აფეთქებების სახით, ანუ მცირე ჯგუფებად გამოიკვეთება, როდესაც ერთ ოჯახში ხდება, ერთ თავშეყრის ადგილზე კვებას უკავშირდება, აი ესეთი შემთხვევების მოკვლევა წარმოებს და თან ეს არის ასე ვთქვათ, კარგი ტრიგერები იმისთვის, რომ დროულად აღმოვაჩინოთ, ხო არ უკავშირდებოდა ეს რაიმე ერთიან კვების პროდუქტს, რომელიც შეიძლება გასულიყო ან საცალო ვაჭრობაში, ან უფრო ფართო ქსელში, ასე ვთქვათ და სურსათმცემლობის შესაბამის სამსახურების მხარდაჭერით ხდება სწორედ ეს სტრაფი მიგნება ამ პროდუქტის და კოორდინაცია ხდება იმ შემთხვევაში, როდესაც ოფიციალური ინფორმაცია შემოდის დაავადებათა კონტროლის და ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრიდან, აი ეს ჯგუფური შემთხვევები, როდესაც დაკავშირებულია სურსათის მიერ ინტოქსიკაციასთან ინფორმაცია მოდის ჩვენთან ეპიდემიოლოგიის იმ ეტაპზე, ანუ ოპერატიული ქმედებისთვის ოპერატიულად მაშინვე შემოდის ინფორმაცია მანამ სანამ ბოლომდე კი კონკრეტულად რა ზუსტად დაზუსტდება, ანუ კვლევის მომენტშიც კი უკვე რაღაც ეპიდმონაცემები როგორც კი შეგროვებულია მოდის ჩვენთან. და უკვე ერთობლივად მივდივართ იმ ადგილზე ეპიდკვლევით შედეგად, აი რაც გამოვლინდება ის სურსათი, რომელიც დაკავშირებულია გამოკითხვით, აი სავსოთანს დაკავშირებულია ეს ინტოქსიკაციის შემთხვევა, თუ ის სურსათი კიდევ გვხვდება იმ დავუშვათ ან საცალო ვაჭრობაში ან რესტორანში, იმ სურსათის ნიმუშის აღება ხდება, როგორც წესი
ხშირად ძალიან უმეტეს შემთხვევაში ის სურსათი აღარ არის ხოლმე ადგილზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, თუ ის დასახელების კონკრეტულად ის სურსათი არის, რომელიც მოიხმარა მომხმარებელმა და იმას უკავშირებს თავის მოწამვლას, ნედლეულს მაინც რისგანაც მზადდება, მაგალითად რესტორანში ესა თუ ის კერძი, ნედლეულს ნიმუშების აღება ყოველთვის ხდება და გარდა ამისა, იმ მაჩვენებლებზე კვლევა, რომელიც ეპიდკვლევით დაკავშირებული იყო, შეიძლება იყოს კონკრეტულ მიკრობიოლოგიურ მაჩვენებელზე, თქვათ რა არის საკვლევი, აუცილებლად იმ მაჩვენებელზე ვიკვლევთ და გარდა ამისა, თავად საწარმოო პროცესი, თავად ის ობიექტი მოწმდება კონტროლის სახით ჩვენს მიერ. ანუ იქ საწარმოო პროცესი, სამზარეულოში სამუშაო პროცესი, თუ ეს რესტორნის სამზარეულოსთან არის დაკავშირებული, დისტრიბუციის ეტაპები, წარმოების, თუ ეს დაკავშირებული ადგილობრივად წარმოებული რომელიღაც სურსათთან, რომელიც შეტანილია რესტორანში და ის არის მოხმარებული, თავად იმ საწარმოზე გავდივარ და იქ ვახორციელებთ სახელმწიფო კონტროლს. მთლიანად სრული ჯაჭვის კონტროლს ვახორციელებთ. დაწყებული წარმოებიდან თუ ამის შესაძლებლობა არის და წარმოება გამოიკვეთა, დამთავრებული საზოგადოებრივი ვაჭრობის ობიექტამდე, სოციალური ვაჭრობის ობიექტამდე და შესაბამისი ღონისძიებები ტარდება. თუ აღმოჩნდება რაღაცა შეუსაბამობა იგივე სამზარეულოში, რომელიც კრიტიკულ შეუსაბამობად არის ჩვენთან კვალიფიცირებული კანონმდებლობით და ის პროცესი, საწარმოო პროცესი ადამიანის ჯანმრთელობას ზიანს ახდენს, იგი აყენებს. ამ შემთხვევაში საწარმოო პროცესის შეჩერება ხდება და მითითებები ხდება, ანუ სანამ ეს შეუსაბამობა არ გამოსწორდება და ასეთი ფაქტები არაერთი გვაქვს, ჩვენ გაგვიჩერებია რესტორნები მანამ სანამ მათ არ გამოუსწორებიათ ის შეუსაბამობა, რაც შეუთავსებადი იყო ადამიანის ჯანმრთელობასთან. კი ბატონო, რამდენად ხშირია ისეთი შემთხვევები, როდესაც ვთქვათ საქმე მიდის უკვე საგამოძიებო ორგანოებთან, როდესაც დგება იმის ვთქვათ იმ მუხლით შეიძლება ვთქვათ წაუყენდეს ბიზნეს ოპერატორს, როგორც არის ვთქვათ ჯანმრთელობის ხანმოკლე მოშლის რაღაც დაუფიქრებლად მოშლის და ასე შემდეგ. აი ესეთი შემთხვევები რამდენად ხშირია თქვენ? იცით რა არის ეს ამ შემთხვევაში ესეთი კვალიფიკაციის პირდაპირ ესე მიცემა შემთხვევაში, რომ აი კონკრეტულად ეს იმიტომ მოხდა ჯანმრთელობის შერყევა მოხმარებლის, რომ აი კონკრეტულად ეს სურსათი შეჭამა და ამ სურსათისგან მიღებული მიკრობი რაც ამ სურსათში ამოითესა, ვთქვათ ბაქტერია, ხო იმან გამოიწვია მისი მოწამვლა. ამის დადასტურება შეიძლება მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ადამიანის ორგანიზმიდან გამოყოფილი კონკრეტული ბაქტერია, იმის კონკრეტული შტამი, ზოგს კიდე ქვეტიპები აქვს ამ ბაქტერიას, დაემთხვევა სურსათის ლაბორატორიული კვლევით გამოვლენილ ბაქტერიის ტიპთან. ეგეთი შემთხვევა ჯერ არ გქონია, იმიტომ რომ ეს საკმაოდ რთული პროცესია, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, როდესაც ჩვენ ვიგებთ ფაქტს, რომ აი როგორც წესი დაზარალებული მიმართავს იმ წუთასვე კი არა, შეიძლება ვთქვათ ერთი დღის მერე გახდეს ავათ, გარკვეული საათების მერე იმ წუთასვე მოწამვლა არ ყალიბდება, ხო, თავისი ინკუბაციური პერიოდი აქვს. ან 6 საათის მერე მიაკითხა, ან ერთი დღის მერე მიაკითხა და გაიხსენა, რომ წინა დღეს იყო ამ ადგილას მიირთვა ეს საკვები და ამას უკავშირებს მის დაავადებას. თუ კონკრეტულად ის საკვები არ აღმოვაჩინეთ და იმ საკვების კვლევა არ მოვახდინეთ, ძალიან ძნელია მიზეთ შედეგობრივი კავშირის დადგენა და ესე კონკრეტულად ზუსტი მონაცემი თუ არ გვექნა, ასე ადვილად ვერ ვიტყვით, რომ ეს თუმცა არის რაღაც შემთხვევები, როდესაც ვკითხულობთ ინფორმაციებს, თქვათ ერთ რესტორანში 12 ადამიანი ერთდროულად და ასე შემდეგ. აი ესეთი საქმეებიც არ შეიძლება არ ხდება, რომ გადაეცეს უკვე სამართალდამცავ ორგანოებს, იმიტომ კი, რა თქმა უნდა, რესტორანი ამას გამიზნულად არ გააკეთებდა, რომ ვთქვათ მათი კლიენტები დაზარალებულიყვნენ, მაგრამ ეს შეიძლება იყოს გაუფრთხილებლობით დაზარალება ადამიანის. იცით რა, ერთი შემთხვევა არის, თვითონ საკვების მომზადების დროს რესტორანმა რაღაცა გაარჩნია რა აღმძვრელზეა საუბარი, რა აღმძვრელი აღმოჩნდება იმ საკვებში, მაგრამ იცით როგორ არის, ეს შეიძლება ჯგუფური მოწამვლის შემთხვევებს ვიგებთ უმთავრესად, ხო, ჩვენ ერთეული შემთხვევებსაც, ჯგუფური შემთხვევებსაც, მაგრამ ის კონკრეტულად ის სურსათი უნდა დაგხვდეს, რომელიც იმ მაგიდაზე იქნა გამოყენებული და როგორც წესი რომ მივდივართ
ის კონკრეტული დავუშვათ სალათი, რომელიც ჭამა მოხმარებოდა, აღარ არის ხოლმე როგორც წესი. ან წინა დღეს არის შეჭმული და აღარ არის, ან უფრო ადრე, ან რამოდენიმე საათი და თუ ის კონკრეტულად ის საჭმელი არ აიღე და ის არ შეამოწმე. ანუ ფაქტი თუ არა, დანაშაულიც არის. ანუ ეს ძალიან ძნელია, რომ პირდაპირ თქვა, რომ ამას უკავშირდება. თუმცა მე კიდევ ვიმეორებ, რომ თუ ის კონკრეტული კერძი არ დაგვხვდა ჩვენ ის რაც მათ მოიხმარეს, ნედლეულს მაინც ვამოწმოთ, რისგანაც ეს კერძი მზადდება, ეს ქათამი იქნება თუ ხორცი იქნება თუ მცენარე მწვანილი და სალათის ფურცლები, ეს ამის გამოკვლევა მაინც ჩვენს მიერ ვაი თუ თვითონ საწარმო თავად ნედლეულის დაბინძურებულია და არა მარტო კერძი და ვთქვათ არის იმის შესაძლებლობა, რომ მიზეზი აღმოიფხვრას ის ნედლეული იქნეს ამოღებული და განვახორციელებინდათ ბიზნეს ოპერატორს ის ქმედება, რომ აღარ გამოიყენოს ეს ნედლეული, უბრალოდ განადგურდეს. კალბატონ ხათუნა, ხდება შემთხვევები, როდესაც საბავშვო ბაღებშიც არის თქვა სასმელი წყლით მოწამვლის ბავშვების ამ ჯგუფურად რამოდენიმე. ეს წელს ზაფხულშიც იყო თუ არ ვცდები სენაკში, თუ ზუგდიდში 12 ბავშვი იყო ერთდროულად გადაყვანილი, თქვა პირღებინება და ამ შემდეგ აღენიშნებოდა. რამდენადაც ვიცი, საბავშვო ბაღებს გარკვეული საკვებთან დაკავშირებით თავის გაიდლაინები აქვთ, როგორი უნდა იყოს და ასე შემდეგ, მაგრამ არ ვიცი რამდენად ხდება საბავშვო ბაღებში თუნდაც იგივე შეძენილის სასმელი წყლით და არა ონკანი და მოშვებული. აი ამ შემთხვევაში რა რეგულაციები არსებობს იმისთვის, რომ ეს ბავშვები მაინც იყვნენ დაცული ესეთი რაღაც დაავადებებისგან? სწორი ბრძანდებით, ალბათ საბავშვო ბაღში ბავშვები არიან ყველაზე უფრო, ასე ვთქვათ, ფრთხილი მოპყრობის საგანი უნდა იყოს მათი კვებისა და სასმელი წყლის გამოყენების თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუ მოზრდილი ადამიანები რაღაცნაირად ვაკონტროლებთ, რას ვჭამთ, რას ვსვავთ, თქვათ იგივე რესტორანში, არა, იმუნიტეტი, ნუ მაინც და მაინც არ გვიშველეს, ახლა მართალი რომ ვთქვათ ამ დაავადებებზე, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ შევდივართ რესტორანში ან რომელიმე კვების ობიექტზე, შეგვიძლია შევაფასოთ ელემენტარულად შესახედავად, რამდენად სუფთად გამოიყურება, როგორ სისუფთავე გვხდება თუ არა, ასე ვთქვათ, ვიზუალური, ესეც მხოლოდ და მხოლოდ ნაწილია შეფასების, მაგრამ მაინც მნიშვნელოვანი ნაწილია და ამაზე ნუ რავინ დავივიწყებთ ხოლმე და იგივე სასმელი წყლის გამოყენებისას, ასე ვთქვათ, ვიზუალურადაც შეგვიძლია შევაფასოთ, რაც წყლის ხარისხის შეფასების ერთ-ერთი კრიტერიუმია. ნუ ამ უნარჩვევებს სამწუხაროდ ეს პატარა ბავშვები მოკლებული არიან და მათი ამ მხრივ უსაფრთხო წყლის მიწოდება და საკვების მიწოდება სწორედ საბავშვო ბაღების გაერთიანების მიერ მოსაგვარებელი თემაა და ყოველთვის უნდა იყვნენ ძალიან ფრთხილად ამ ბავშვების სასმელი წყლით უზრუნველყოფის საკითხში, განსაკუთრებით ზაფხულში და ამის შესახებ ჩვენი ცენტრი არაერთხელ მიმართავს ხოლმე საზოგადოებას ზოგადად ქვეყანაში ზაფხულის მოსვლასთან დაკავშირებით, როგორ მოეპყრონ საკვებ პროდუქტებს, როგორ მოეპყრონ მზას, საჭმელს, რამდენ ხანში გამოიყენონ ისინი საკვებად, წყალი როგორი უნდა გამოიყენონ და დაიცვან ის რეჟიმი, რომელიც უსაფრთხო წყლით უზრუნველყოფს ყველა ადამიანს და განსაკუთრებული ყურადღება, რა თქმა უნდა, ამ მხრივ მართებთ ბაღებს, იმიტომ რომ იქ სადაც ვთქვათ არსებობს წყლის მიწოდების წყვეტის ალბათობა, იქ სადაც წყალი გროვდება ადგილზე სპეციალურ რეზერვუარებში და შემდეგ შეიძლება ეს წყალი მოედინებოდეს ასე ვთქვათ ონკანებში, არსებობს ძალიან მაღალი რისკი, რომ უბრალოდ ამ შენახვის პროცესში მოხდეს წყლის ხარისხის დაცემა, გაუარესება და მის სასმელად გამოყენება არ არის მიზანშეწონილი, უბრალოდ ბავშვები ამას ვერ გააკონტროლებენ, ეს რა თქმა უნდა გააკონტროლოს ამ კონკრეტული ობიექტის ხელმძღვანელმა და უსაფრთხო წყლით უზრუნველყოს ბავშვები. ასეთი რეკომენდაციები არსებობს, არ ვიცი ეს რამდენად თქვენი კომპეტენცია, ალბათ საბავშვო ბაღების გაერთიანების, მაგრამ უნდა მიეწოდებოდეს თუ არა, ვთქვათ, ბავშვს იგივე ონკანიდან. ერთ მნიშვნელოვნად ვერ ვიტყვით, რომ მაინც და მაინც არ უნდა მიეწოდებოდეს და აუცილებლად ბოთლის წყალი უნდა მიეწოდებოდეს, იმიტომ რომ ცნობილია, რომ საქართველოში ბევრგან არსებობს ძალიან მაღალი ხარისხის წყალი, რომელიც შეიძლება სასმელად გამოიყენონ პირდაპირ ონკანიდან და ასეც იყენებს მოსახლეობის ძირითადი ნაწილი. ამიტომ ერთმნიშვნელოვნად ვერ ვიტყვით, რომ ყველა საბავშვო ბაღში აუცილებლად უნდა იყოს ბოთლის წყალი გამოყენებული, მაგრამ ეს უნდა იყოს
კონტროლის ქვეშ წყლის მიწოდება და იმ შემთხვევაში თუ ეჭვზბადებს წყლის ხარისხი, ანუ წყლის მიწოდება წყვეტილია, წყალი გროვდება რაიმე რეზერვუარში და შემდეგ მიეწოდება ბავშვებს მოხმარებისთვის ან წყლის ვიზუალური სახე ბადებს რაიმე ეჭვს მოზრდილებში, როგორც არიან ბაღის მომსახურე პერსონალი, ამ წყლის გამოყენება, რა თქმა უნდა, სასმელად არ უნდა მოხდეს და მაშინვე უნდა გადაიყვანონ ბავშვები ოთლის წყლის გამოყენებაზე, რომელიც ხარისხის მიხედვით უფრო მეტად უსაფრთხოა. თუ არ ვწდები ეთერში ზარია, თუ შეგვიძლია მოვისმინოთ ეს კითხვა და შემდეგ როგორც მადლობინებენ გაითიშა. კი ბატონო. ქალბატონო ანა, რა მაინტერესებს, ანუ სასმელ წყალთან დაკავშირებით, განსაკუთრებით რეგიონებში, სადაც არ არის, ვთქვათ, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის მიერ მიწოდებული, ვთქვათ, რაღაც გარკვეული სისტემურად ეს სასმელი წყალი. დღეს კვლავ დგას ის პრობლემა, რომელიც იყო, ვთქვათ, სოფლებში წყაროს წყლის გამოყენება და ასე შემდეგ. იგივე თუნდაც რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის პროექტის ფარგლებში, ვთქვათ, სოფლის დახმარების პროექტის ფარგლებში შენდებოდა რაღაც რეზერვუარები, რომლებიც შემდეგ არავისგან კონტროლდებოდა, იქ უბრალოდ ტომრით აგდებდნენ ქლორს და ეს მიეწოდებოდა მოსახლეობას. ესეთი პრაქტიკა დღეს რამდენად გვაქვს ისევ და იმიტომ რომ როგორც ვიცი, თუნდაც წყაროს წყალიც ესე აპრიორ ვერ ჩავთვლით, რომ ის უნიკალურია და ძალიან უსაფრთხოა. იმიტომ რომ იქ შეიძლება რაღაც გარკვეული მიწისქვეშა წყლები ისე ერეოდეს, რომ ვთქვათ, იგივე საკანალიზაციო ჭიდან ხდებოდა შერევა ამ წყაროს წყალთან და ასე შემდეგ. იცით როგორ არის ჩვენ ყოველწლიურად ქვეყნის მასშტაბით რეგიონებში სათავე ნაგებობებიდან გეგმის ფარგლებში ვიღებთ წყლის ნიმუშებს და ვამოწმებთ აუცილებლად იმ მაჩვენებლებზე, რაც უზრუნველყოფს იმას, რომ სასმელი წყალს შეესაბამებოდეს. რაც შეეხება მათი განკარგვა, მენეჯმენტი, მათი მოვლა შენახვა, მოპოვება და ასე შემდეგ, ეს მუნიციპალიტეტების პრეროგატივაა და ამ ჩვენი კონტროლის შედეგებს აუცილებლად მით უმეტეს თუ შეუსაბამობა დაფიქსირდა, ვაცნობებთ შესაბამის მუნიციპალიტეტს, შესაბამის იმ ორგანოს, იმ მუნიციპალიტეტს, ვისაც ეხება ამ წყლის სათავე ნაგებობის კონტროლი, მოვლა შენახვა და ასე შემდეგ. სხვა აი მინდა დავარწმუნო ჩვენი მომხმარებელი და დაგარწმუნოთ, რომ აი ამას რაც შეეხება თავად წყლის კონტროლს, ამას ვახორციელებთ მუდმივად და თუ რაიმე ესე ვთქვი ღონისძიება გასატარებელი ჩვენი კუთხით, ანუ ეს ინფორმაციის მიწოდება, რომ ეს შეუსაბამობა და საჭიროებს კონკრეტული ღონისძიებების გატარებას, აი ამ კუთხით ეს ინფორმაცია ყოველთვის მიეწოდება შესაბამის მუნიციპალიტეტს. ეს უკვე გადადის მათ სფეროში, თუ სანამ ეს არ გამოიწვევს პრობლემას და იქ არ ჩაერთვება სურსათის ეროვნული სააგენტო, რა თქმა უნდა. მე მახსოვს თუ არ ვცდები 2016 წელს, როდესაც ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოაცხადა 12 ერთეულ ესეთ მიკროავტობუსს ყიდულობდნენ, რომელიც გადმოეცემოდა სურსათის ეროვნულ სააგენტოს და შეამოწმებდნენ წყლის ხარისხს, ვთქვათ, რეგიონებში. ეს პროექტი აღარ განხორციელდა. ჩემთვის ეს ინფორმაცია ცნობილი არ არის, რამდენად ჩვენი ეს რესურსებით და ჩვენი, ესე ვთქვათ, საკუთარი ბიუჯეტის დახმარებით ვახორციელებთ ამ ორგანიზაციებს და გავახორციელებთ მომავალშიც. სურვილი გვაქვს, რომ გავზარდოთ იმ საკვლევი ნიმუშების რაოდენობა, რომელიც იკვლება წლის განმავლობაში და იმედი მაქვს, რომ ამის განხორციელებაც ახლო მომავალში შესაძლებელი იქნება. კი ბატონო. რაც შეეხება როგორ ავრცელებს სურსათის ეროვნული სააგენტო და შემდეგ ქალბატონ ხათუნასაც ვკითხავ, იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრი ინფორმაციებს მომხმარებლებისთვის. ეს რა თქმა უნდა, გარკვეული პრესკონფერენციების ჩატარებით და ასევე Facebook-ზე ხდება განთავსება ინფორმაციის და ასევე ჩვენ ვებგვერდზე, რომელიც არის nfa.gov.g და ხელმისაწვდომია ყველა მომხმარებელი დაინტერესებული ადამიანისთვის თუ მხარისთვის შეუძლიათ გაეცნონ როგორც მიმდინარე ახალ მოვლენებს და ამბებს, ასევე საბაზისო ინფორმაციას, რომელიც შეეხება ჩვენ კანონმდებლობას, ჩვენს მიერ განხორციელებული კონტროლის შედეგებს, წლიური ანგარიშები არის აგადან ნებისმიერი დაინტერესებული საინტერესო ინფორმაცია მომხმარებელს შემისაწვდომია ჩვენ ვებგვერდზე, ასევე Facebook-ის ჩვენ გვერდზე და ასევე
ტელეკომუნიკაციის საშუალებითაც ვცდილობთ, რომ ინტერაქტიული ურთიერთობა გქონდეს. კი ბატონო, მედიასთან. თუმცა ჩვენ ახლა შეგვიძლია ვნახოთ, როდესაც შევდივართ თქვა სურსათის ეროვნული სააგენტოს ვებგვერდზე და წერთ ესეთ საძიებო სისტემაში სიტყვა მოწამვლას, მხოლოდ ორი ინფორმაციას გვაძლევს ამ შემთხვევაში, ესეც ანუ დაწყებულია რაღაც გარკვეული მოკვლევა და შემდეგ ინფორმაცია ამის შესახებ აღარ ხვდება, ვთქვათ, რითი დამთავრდა და ასე შემდეგ. იცით რა, Facebook-ზე განვათავსებთ ჩვენ ოპერატიულად მიმდინარე ინფორმაციას, რაც მნიშვნელოვან მოვლენებთან არის დაკავშირებული, Facebook-ზე ამ ინფორმაციის მოპოვება შესაძლებელია. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ თავად ჩვენი ვებგვერდის განახლებაზეც მიდის მუშაობა სერიოზული. მე ვერ მოგახსენებთ რამდენ ხანში იქნება ეს, მაგრამ ვიცი რომ ამაზე ვზრუნავს უკვე ჩვენი სამსახური, რომ აი ეს ინფორმაცია უფრო ფართო და ხელმისაწვდომი იყოს ყველასთვის. კი ბატონო. იგივე არ ვიცი თქვენთან როგორ ხდება ამ ინფორმაციის მიწოდება, იგივე რა თქმა უნდა მედია, პრესკონფერენციებით და ასე შემდეგ, თუმცა თქვენთანაც საიძერო შევდივარ სიტყვა მოწამვლასთან დაკავშირებით, მხოლოდ ერთ ინფორმაციას მაძლევს, ესეც არის ტყვით მოწამვლის სიმპტომებთან დაკავშირებით. აქ ცოტა ტერმინოლოგიური თემაც არის, იმიტომ რომ ამას მოწამვლა არ ქვია ხოლმე, სავარაუდოდ საკვების მიერ ტოქსიკო ინფექცია ასე ქვია და ასე თუ მოძებნ შეიძლება ცოტა მეტი შედეგები მივიღოთ. გარდა ამისა, მე ვთვლი, რომ ჩვენი სამსახურის უპირველესი ფუნქცია არის დროული გაფრთხილება იმისი ადამიანების, რომ ეს მოწამვლა არ მოხდეს, თორე ადამიანი თუ მოიწამლა, მე უკვე ყველაფერი გვიანია, ხო? მე უკვე მიდევნება არის უბრალოდ ამ შემთხვევების და ასე შემდეგ. გარდა ამისა, ცალკე არის თვითონ დაავადების შემთხვევები, არის ცალკე ჩანართი, რომელიც დაავადებათა სტატისტიკის კაზე არის პასუხისმგებელი, ისინი უბრალოდ ცოტა სხვა საძიებო სისტემით იმავე გვერდიდან შეიძლება მომხმარებელმა მოიძიოს და განიხილოს. გარდა ამისა, როგორც გითხარით, უამრავი მასალადებს თუ მოიძიებთ, როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, რომ იშვიათად მოიწამლოს. რაც შეეხება თვითონ გარკვეულ ვთქვათ უწყებების მიერ გაკეთებულ დასკვნებს, ჩვენ ვნახეთ 2016 წელს შეფასებული აქ აუდიტის სამსახურს 2014-15 წლები სურსათის ეროვნული სააგენტოს ვთქვათ საქმიანობა, მასში საკმაოდ ბევრ ხარვეზეა ლაპარაკი. 2016 წლის შემდეგ აუდიტის სამსახურს ასეთი კვლევა აღარ უწარმოებია. ერთ-ერთი არის საუბარი იმაზე, რომ ბიზნეს ოპერატორი ხშირია შემთხვევა, როდესაც ერთი ბიზნეს ოპერატორი ხშირად მოწმდება, ხოლო სხვა საკმაოდ იშვიათად. ანუ ეს რისკიდან გამომდინარეობს გარკვეული რისკ ფაქტორები, გარკვეულ წარმოებათა ჯაჭვში უფრო მეტია სხვაში ნაკლები. რა თქმა უნდა, საერთოდ ჩვენი სამსახურის ფუნქციონირება ეფუძნება რისკის შეფასებას. ანუ აქ ჩვენ სამსახურში გვაქვს ესე იგი, როდესაც გეგმური კონტროლი დგება, აუცილებლად ხდება რისკის დახასიათება, ანუ ესა თუ ის საწარმო, რამდენად მაღალი რისკის არის, რამდენად დაბალი რისკის არის, ოღონდ ამის განსაზღვრა ხდება არა ესე მარტივად ვთქვათ, არამედ არსებობს 4 კრიტერიუმი, როდესაც რისკს ვახასიათებთ. ამ 4 კრიტერიუმის ქულათა ჯამით ხდება შეფასება, ესა თუ ის საწარმო, ან ესა თუ ის ბიზნეს ოპერატორი არის მაღალი რისკის ბიზნეს ოპერატორი, საშუალო რისკის თუ დაბალი რისკის. მინდა გითხრათ, რომ ადრე ეს არ არის ჩვენი გამოგონილი სისტემა, ეს არსებობს აპრობირებული სისტემა არის მსოფლიოში კოდექს ალიმენტარიის სტანდარტებზე დამყარებული და ასევე ჩვენი უცხოელი კოლეგების, ევროპელი კოლეგების სამუშაო გამოცდილებაზე დაყრდნობით სტანდარტების გამოყენებით არის შერჩეული ეს კრიტერიუმები, ეს არის პირველ რიგში რა სურსათზეა საუბარი, რა ტიპის საწარმოზეა საუბარი, რა ბრუნვა აქვს მას და რა ისტორია გააჩნია. პირველად მოწმდება, იყო ჩვენს მიერ შემოწმებული და ასე შემდეგ თუ არა. აი თითოეულ კრიტერიუმს აქვს თავისი ქულა, ამ ქულათა დაჯამებით, თუ უმაღლეს ქულას ვიღებთ, ეს ავტომატურად ჯდება ეს ბიზნეს ოპერატორი მაღალი რისკის ბიზნეს ოპერატორთა ჩამონათვალში და მინდა გითხრათ, რომ
აი ამ მონაცემთა დამუშავება და რანგირება რისკების მიხედვით ბიზნეს ოპერატორების ჩვენ ადრე ვაკეთებთ ჩვენ თავად აი ამ კრიტერიუმებზე დააყრდნობით ახლა ამას აკეთებს სპეციალური პროგრამა ბიზნეს ოპერატორთა ბაზა გვაქვს შემუშავებული პროგრამაა დაწერილი რომელიც თავად ახორციელებს ამის გამოხშირვას და ამ ბიზნეს ოპერატორთა რისკის მიხედვით დაალაგებული სიის მიხედვით ხდება კონტროლის განხორციელება ყოველ წელს გეგმური კონტროლის განხორციელება. რა თქმა უნდა, არსებობენ დაბალი რისკის სურსათ ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც შეიძლება წელიწადში ერთხელ მეტად არ შემოწმեն, ან წელიწადში ერთხელაც არ მოუწიოთ შემოწმება, ეს არის დაბალი რისკის მეწარმეები, რომელთა ფუნქციონირება არ უქმნის, ეგრევე ვთქვათ, მაღალ რისკის ადამიანის ჯანმრთელობას. პირველ რიგში მაღალი რისკის საწარმოებს მიეკუთვნება ყველა ცხოველური სურსათის მწარმოებელი საწარმოები, რომელიც ჩართული არის წარმოება, დისტრიბუცია, რეალიზაციის ჯაჭვში, სულ ყველანი მოწმდებიან და წელიწადში არაერთხელ, არამედ ზოგ შემთხვევაში წელიწადში 4-ჯერაც, მაგალითად, ეს არის ნედლგზის მწარმოებელი ბიზნეს ოპერატორები, ეს რომლებიც ცხოველთა დაკვას ახორციელებენ, იზმის და ასე შემდეგ. ანუ ძირითადად ყველაზე მეტი საფრთხე საიდანაც მოდის, ეს არის ნედლგზის მრავალჯერადაც მოწმდება. საუბარი იყო ამ დასკვნაში, ეს რა თქმა უნდა კიდევ ვიღებთ 2015 წლის არის ჩვენ კარგად გვახსოვს რომ რაღაც გარკვეული პერიოდი საქართველოს სურსათის უნებლობის რაღაც გარკვეული სისტემა თითქმის არ მუშაობდა და მოშლილი იყო და რაღაც გარკვეული პერიოდის შემდეგ დაიწყო უკვე ამ სისტემამ მუშაობა და სწორედ საწყის ეტაპებზე როგორც ჩანს აუდიტის სამსახურმა განახორციელა 2015 წლის შემდეგ შეიქმნა ეს ბაზა სწორედ რადგან მე გიესაუბრებით ეს ბაზა ხელმისაწვდომია სისტემური პროგრამა რომელიც ხელმისაწვდომია საქართველოში ყველა ჩვენი ტერიტორიულ ერთეულში მოქმედ ჩვენს რეალურ რეგიონულ სამმართველოსთვის და ამ ბაზაზე დააყრდნობით კონკრეტული ბიზნეს ოპერატორების ჩამონათვალის ამობეჭდით და მათი მონაცემებით ხდება მათი შემოწმება და გარდა ამისა ამ ბაზაში ებმევა კონტროლის ყველა შედეგი. ანუ თუ კი რომელიმე ჩვენი ბიზნეს ოპერატორი შემოწმებულა როდესმე და ყველა კონტროლის მექანიზმის შემოწმების შედეგები, ანუ არაერთი მექანიზმი გვაქვს კონტროლის, გვაქვს ინსპექტირება, გვაქვს დოკუმენტური შემოწმება, ნიმუშების აღება, ზედამხედველობის განხორციელება და ასე შემდეგ. ეს ყველა ლაბორატორიული კვლევის შედეგების, ყველა ამ საკონტროლო კონტროლის შედეგების ატვირთვა ხდება ამ პროგრამაში და ფაქტიურად ერთი ბიზნეს ოპერატორის სრული ისტორია თავის მონაცემებით კონტროლის შედეგებით ხელმისაწვდომია ჯერჯერობით ჩვენთვის შიდა სისტემაში მომუშავე ყველა სპეციალისტისთვის ვინც ამ საქმით არის დაკავებული. კი ბატონო, საქართველოს სტრატეგიული კვლევებისა და განვითარების ცენტრმაც აწარმოა მოკვლევები და გარკვეული მასალები შეისწავლა მოწამლებთან დაკავშირებით. ერთ-ერთი ესეთ ხარვეს ხედავს ცენტრი და საუბრობს, რომ სახელმწიფო უწყებები ნაკლებად მიმართავენ შემდეგ უკვე სამართალდამცავ, ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, ნაკლებად მიმართავენ სამართალდამცავ ორგანოებს. რაც მე ვიცი, რომ გარკვეულწილად დაჯარიმებას ექვემდებარება, ვთქვათ, ობიექტი, რომელმაც, ვთქვათ, სანიტარული ჰიგიენური ნორმები დაარღვია, რაღაც მოწამვლის ფაქტი დაფიქსირდა ერთი ადამიანის, მაგრამ ეს რამდენად ადეკვატური, ვთქვათ, ჯარიმაა იმ მეწარმისთვის, რომელმაც შეიძლება თუ არ ვცდები 300 ლარია პირველ ჯერზე. იცით რა არის გააჩნია რა შეუსაბამობაზეა ლაპარაკი, არის შემთხვევა რომ მითითება ეძლევა და ჯარიმდება და გონივრული ვადის შეთანხმება ხდება, რა ვადაში უნდა გამოასწოროს ეს და ამაზე ზედამხედველობას ვახორციელებთ, გამოასწორა თუ არ გამოასწორა. და არის შემთხვევა, როდესაც შეუსაბამობა არის ისეთი, რომ პროცესი გარდა დაჯარიმებისა საწარმოო პროცესი უჩერდება და დავალება ეძლევა, თქვათ, ამოიღოს ან გაანადგუროს ის სურსათი, რომელთან დაკავშირებითაც არის ეს პრობლემა შექმნილი და რაღაც, ანუ შეცვალოს თუ საწარმოო პროცესის შეცვლას ეხება და დახვეწას ის სანამ მას არ დახვეწას ფუნქციონირების უფლება არ აქვს მანამდე. და კიდევ მინდა გითხრათ, რომ ამ საჯარიმო თანხის გაზრდასთან დაკავშირებით ჩვენ კოდექსში უკვე შევიდა ცვლილებები და საკმაოდ გაზრდილი არის ეს ჯარიმის თანხები. ერთ შემთხვევაში თუ არის დავუშვათ გარკვეული თანხა, მეორე წლის განმავლობაში, ერთი და იგივე წლის განმავლობაში განმეორებით დაჯარიმება 3-ჯერად თანხას გულისხმობს.
და ამავე დროს რა თქმა უნდა საწარმოო პროცესის გაჩერება მთავარი ის კი არა რომ დავაჯარებთ ის რომ საწარმოო პროცესი შეუჩერეთ მანამ სანამ ის არ გამოასწორებს ამ შეუსაბამობას. კი ბატონო, ერთი კითხვა აქვს პრინციპში ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, გავეცით უკვე პასუხი, რამდენ ხანში ერთხელ ხდება გეგმიური შემოწმება და ძირითადად რა პროდუქტი მოწმდება. რამდენ ხანში ერთხელ ჩვენ ვახორციელებთ გეგმურ სახელმწიფო კონტროლს და რისკის მიხედვით მაღალი რისკის საწარმოები შეიძლება წელიწადში 4-ჯერ მინიმუმ წელიწადში 2-ჯერ შემოწმდეს და ეს მუდმივი პროცესია, ეს ჩვენი სამუშაო რუტინა არის. სხვანაირად და ყველა დასახელების სურსათის მწარმოებელი საწარმოო მოწმება ჩვენს მიერ. პირველ რიგში მაღალი რისკის საწარმოებში შედის ცხოველური წარმოშობის სურსათის მწარმოებელი ყველა საწარმო, რომლებიც ფუნქციონირებას ვერ იწყებენ მანამ სანამ მათი პროცესი არ იქნება აღიარებული ჩვენს მიერ. სახელმწიფო კონტროლით შევდივართ აღიარებისთვის და ვამოწმებთ ინფრასტრუქტურას, საწარმო პროცესის წარმართვას, გადაიარაღებას, რამდენად ასრულებს იმ მოთხოვნებს, რომ ჰიგიენური მოთხოვნებს, კარგი საწარმო პრაქტიკის მოთხოვნებს და გარდა ამისა კიდევ გინდა გითხრათ, რომ ჩვენი კანონმდებლობით უკვე დიდი ხანია ფუნქციონირებს სავალდებულო მოთხოვნა, რომ ბიზნეს ოპერატორები, რომლებიც აწარმოებენ ნედლი რძის ნაწარმს და რომლებიც ახორციელებენ ცხოველთა დაკლას, ვალდებული არიან გარდა ამისა ყველაფრისა დაანეგოდგონ და ამუშაონ ჰასპის სისტემა, საფრთხის ანალიზი და კრიტიკული საკონტროლო წერტილების სისტემა. მინდა გითხრათ, რომ 2021 წლიდან ეტაპობრივად 2023 წლამდე ეს მოთხოვნა გავრცელდება ნებისმიერ ბიზნეს ოპერატორზე. აწარმოებს იგი თუ არა, ცხოველური წარმოშობის სურსათს თუ არა, იმის და მიუხედავად. ანუ ყველა იქნება ვალდებული ეს სისტემა დაანერგოს, ეს სისტემა აძლევს იმის საშუალებას ბიზნეს ოპერატორს, რომ დაახასიათოს თავის პროდუქტი, იცოდეს რა პროდუქტს აწარმოებს, რა პროცესია ტექნოლოგიური რომ ეს პროდუქტის საბოლოო სურსათი მიიღოს, როგორ აკონტროლოს თავისთავი, როგორ შეაფასოს, ვალიდაცია როგორ გააკეთოს და ასე შემდეგ. იგივე თქვა დაავადებათა კონტროლის ცენტრი არ მიმართავს სამართალდამცავ ორგანოებს, ხო? თქვა მოწამვლის ფაქტი დადასტურდა. რაღაცის თუ მიმართავს სურსათის ეროვნულ სააგენტოს. ეს კომუნიკაცია უწყებათა შორის განსაზღვრული არის იმ ნორმატიული აქტებით, რაც არსებობს საქართველოში დღეს და რეგულირდება არსებული დამტკიცებული წესითა და სტანდარტით. და ეს პრობლემას არ ქმნის ამ ორ უწყებას შორის კომუნიკაციის არასოდეს პირიქით ეს ძალიან წინწადგმული ნაბიჯი არის ჩვენ ქვეყანაში. მაგრამ იგივე სამართალდამცავ ორგანოებში სამართალდამცავი ორგანო უნდა ჩაერთოს თუ არა კვლევის და მოძიების საქმეში ამის შესახებ დადასტურებული ცოტა ძნელი იმხრივ არის დადასტურება როგორც ზემოთ მოგახსენეთ თუ სურსათში აღმოჩენილი მარტო აი დავუშვათ სალმონელა აღმოჩნდა. ხო, იმ სალმონელას აქვს ქვეტიპები უამრავი. არის გარკვეული ქვეტიპი, რომელიც ადამიანის ჯანმრთელობისთვის საშიშია, ეს არის დავუშვათ ენტერიდის და ტიფიმურიუმი. თუ იგივე ენტერიდის და ტიფიმურიუმი არ აღმოჩნდა ადამიანის ორგანიზმიდან გამოყოფილ სიტყვაში, ხო თქვა დიარეის მასებში, იგივე თუ არ აღმოჩნდა, არ შეიძლება პირდაპირ მიზეზშედეგობრივად დავაკავშიროთ ერთმანეთთან შემთხვევა ადამიანში გამოვლენილი დიარეის და იმ კონკრეტული მიღებული საკვებისა. ძალიან ძნელია. ერთი რაღაცა არის თუ არა ეს სამართალდარღვევის სუბიექტი, ესეთი რამ ანამ თავიდანვე აღნიშნა, რომ ხდება ყველგან მთელ მსოფლიოში და ამისგან თავს ვერ ვიცავთ სამწუხაროდ ადამიანები, მიუხედავად აი ყველა გამაფრთხილებელი ზომებისა, რაც არ უნდა ვეცადოთ, სამწუხაროდ ასეთი ავარიები ყოველთვის ხდება ხოლმე ქვეყნებში, წაწარმოებში, მცირე ოპერატორებში, უფრო დიდ ოპერატორებში ბიზნესის და არც ერთ ბიზნესის წარმოების ინტერესში ნამდვილად არ არის, რომ მომხმარებელი და აზიარალოს, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში თვითონ დაზარალდება ამითი და მისთვის რა თქმა უნდა. აი ეს როცა არა გამიზნული, ანუ მასთან რაღაცა ამ დარღვევის შედეგია, სწორედ ამისთვის არსებობს სურსათმცემლობის სააგენტოს სურსათმცემლობის სამსახური, რომ ისინი იღებენ გადაწყვეტილებას ასეთი საწარმოს დაჯარიმების, წარმოების შეჩერების დროებით თუ რა ვიცი, რაღაცა პერიოდით და შემდგომ გადამოწმების, რომ საფრთხეები შეუმცირდეს მოსახლეობას. ჩვენი მთავარი მიზანი არის ეს, რომ დავაჯარიმოთ, გავაჩაროთ და საწარმო პროცესი შეუჩეროთ, არამედ ის, რომ მან იმდენად
ეგრე ვთქვათ, კარგად გააცნობიეროს და იმდენად სწორად წარმართოს საწარმოო პროცესი, რომ პროფილაქტიკა, ანუ პრევენცია დაიცვას, ისეთი რომ ამის საჭიროება აღარ იყოს. და მე მინდა გითხრათ, ზუსტად იმას ეყრდნობა ეს ცვლილებები კანონმდებლობაში, ხასპის მოეთხოვება და ვინც სერიოზული ბიზნეს ოპერატორია ბაზარზე და ოპერირებს როგორც სერიოზული ბიზნეს ოპერატორი, მე მეცაც გეტყვით, ისინი ცდილობენ არა მარტო ხასპი, არამედ ISO სტანდარტები დანერგონ, რომ სადაც რითიც მენეჯმენტს ახორციელებენ თავისი საწარმოო პროცესის, თავისი ყველა ეტაპის დისტრიბუციის, ნედლეულის კონტროლის თუ ასე შემდეგ და თავარი მიზანი ეგაა, რომ პრევენცია იყოს კარგი და მაშინ შემთხვევებით ალბათ კიდევ უნდა დავამატოთ ის, რომ ევროასოცირების ხელშეკრულებების ფარგლებში ქვეყანას ეკისრება გარკვეული ვალდებულება იგივე ამ ხარისხთან დაკავშირებით საკვები პროდუქტების, იგივე დაავადებათა ზედამხედველობის ფარგლებში და სწორედ ახლა ხანს იყო ჩამოსული ევროკავშირის ასოცირებასთან მიბმული, ასე ვთქვათ, ჯგუფი საქართველოში, ეს იყო ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრის წარმომადგენლები, რომლებიც შეისწავლეს ჩვენთან დაავადებათა ზედამხედველობის თვალსაზრისით რა მდგომარეობა, რა გვაქვს, რას ვაკეთებთ, რას ვერ ვაკეთებთ და მომავალ წლის მარტისთვის გვექნება მათი დასკვნები, რაც ალბათ გახდება საფუძველი, თქვათ, შემდგომი რაღაც ახალი კვლევების, ახალი მიმართულებების დანერგვის ან მათ საჭიროება გამოიკვეთება უფრო თვალსაჩინოდ, გარდა ამისა წელსვე ცოტა უფრო ადრე ჩვენ ისევე როგორც სურსაც ეროვნულმა სააგენტომ წარუდგინეთ ჩვენი ნაშრომი ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციას, სწორედ აი ამ დაავადებათა ზედამხედველობის ერთიანი სისტემების ფარგლებში და მათგანაც გვაქვს გარკვეული რეკომენდაციები და ალბათ ეს ორი სექტორი კიდევ ერთხელ დაჯდება დახვეწავს და მოუწევს კიდევ სამუშაო ჯერ კიდევ ბევრი გვაქვს, თუმცა ეს უკვე გაცვეთილ ფრაზად იქცა, მაგრამ ამ სფეროში ნამდვილად გჭირდება კიდევ განვითარება და კიდევ უფრო წინსვლა, რომ ჩვენი ქვეყნის საკვები პროდუქტები ისეთივე უსაფრთხო გავხადოთ, როგორც გემრიელი და ასე ვთქვათ, მოწონებადი არის ხოლმე და უფრო მეტად უსაფრთხო იყოს ეს გარემო ქვეყნის მოსახლეობისთვის. კი ბატონო, თქვენ ახსენეთ ევროკავშირის წარმომადგენლების ვიზიტი. ევროკავშირში ისევე როგორც დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში ადამიანები საკმაოდ ასე ვთქვათ, ბევრი იციან საკუთარ უფლებებზე და მათ ვთქვათ, შევიდა რესტორანში, მიირთვა საკვები, იქიდან მოიწამლა. მას შეუძლია უჩივლოს რესტორანს, რომ ამ შეუძლიათ აი რამდენად ხშირია ესეთ შემთხვევები? ვერ გეტყვით ეს კითხვა, ალბათ მე და ანასთან ნაკლებად და უფრო სხვა ორგანოებს და ვიმართოთ ასეთი კითხვით. მაგრამ აქედან გამომდინარე, ცოტა რთული იქნება ალბათ ამ მომხმარებლისთვის უჩივლოს ამ რესტორანს, თუ თქვენ ვერ მიცემთ დადასტურებას. როგორც თქვენ ამბობთ, ანუ თუ თქვენ ვერ აძლევთ დადასტურებას იმისი, რომ ეს ნამდვილად იმ რესტორნიდან აი ამ შემთხვევაში როგორი ჯაჭვი შეიძლება ეს ძალიან ისეთი მაღალი მეცნიერებაა, როდესაც ადასტურებს ზუსტად ორივე გამომწვევის იდენტურობას და ასე შემდეგ და მართლაც ესეთი რამ იქაც საზღვარგარეთაც კი ძალიან უჭირთ და არ არის ხოლმე ხელმისაწვდომი ყოველ ჯერზე და ყოველთვის. მაგრამ ის რომ არსებობს თუ არა მიზეზშედეგობრივი კავშირი საკვების მიღებასა და ადამიანის ავად გახდომას შორის და ეს მიზეზშედეგობრივი კავშირი მაღალი ალბათობით უკავშირდება თუ არა კონკრეტულ კვების ობიექტს ან კვების კონკრეტულ პროდუქტს, ამის შესახებ რა თქმა უნდა დასკვნების გაცემა შეგვიძლია და უფლებამოსილები ვართ ორივე ორგანო ამის შესახებ ვიმსჯელოთ იგივე იმ შემოწმებით, როდესაც ადგენს სურსაც ეროვნული სააგენტო, რომ ეს საწარმოში არის კრიტიკული შეუსაბამობა ან არაკრიტიკული, ისევე ჩვენ გვაქვს გარკვეული გამოთვლის ტექნიკები, რომელთაც შეგვიძლია ვთქვათ, რომ კონკრეტული პროდუქტი მაღალი ალბათობით იყო რისკის შემცველი, ამის საფუძველზე, რა თქმა უნდა,
მოთხოვნის შემთხვევაში რა თქმა უნდა სწორედ იმიტომ ვიკვლევთ ნედლეულს დაუშვათ არ დამხვდა ზუსტად ის კერძი რაც მიირთვა, მაგრამ ნედლეული გამოვიკლეთ, იმიტომ რომ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ნედლეულიდან გამოიკვეთოს და ამოითესოს ისეთი აღმზრელი დაუშვათ, რომელიც უჩვენებს, რომ საწარმოო პროცესი ჰიგიენური ნორმების დაცვით არ მიმდინარეობს სამზარეულოში. ან ვიღაც პერსონალს რაღაც თქვათ დაზიანებული ქონდა ხელზე, დაზიანება ქონდა მუშაობის დროს, თქვათ ის ჭრილობა ქონდა და ამ რაღაც ან რაღაც ინფექციის, თქვათ გრიპი ქონდა, ან რაღაც ავადი იყო და იმ მომენტში, თქვათ აი სამზარეულოს მენეჯმენტმა უნდა ისეთ ადგილას, ისეთ სამუშაოზე გადაიყვანოს ის ადამიანი, უშუალოდ საჭმელი არ ამზადოს, რაღაცა სხვა პროცესში ჩართოს. აი ეს იყო დარღვეული თუ არა, ანუ ამით ხშირია ეს ჰიგიენური ნორმების დარღვევა, თუნდაც პერსონალის მხრივ. რამდენადაც მახსოვს, ადრე არსებობდა გარკვეული კრიტერიუმები, თქვათ, პერსონალის ჯანმრთელობის ყოველდღიური. ეხლაც არსებობს, ეხლაც იგივე მოთხოვნა, ვინც აწყობილი ბიზნესი აქვს ამ საცალო საზოგადოებრივი კვების ობიექტების და სერიოზული ვინც არის, თქვათ, თვალსაჩინო ბაზარზე, ყველა ცდილობს, რომ ჰქონდეს სამზარეულო სათანადო მოწყობილი, აღჭურვილი და აკონტროლოს თავის პერსონალის ჯანმრთელობა. ცდილობს, მაგრამ ეს სავალდებულოა თუ არა? სავალდებულოა. სავალდებულო მოთხოვნაა გაწერილია ჰიგიენის ზოგად მოთხოვნებში, რომელიც მთავრობის დადგენილებით არის დადგენილი და ჩვენ ამას მუდმივად კონსულტაციის სახითაც მივაწვდით. სახელმწიფო კონტროლის დროსაც, გეგმური სახელმწიფო კონტროლის დროს მუდმივად მოწვდება და ფაქტიურად ბაზარზე მე არ ვიცი, არ არის ალბათ დარჩენილი რესტორანი, რომ შეიძლება რაღაც არ ვიცი მე რომ გამონაკლისების გარეშე რომ ჩვენს მიერ გარდა რომ ჩვენს მიერ შემოწმებული არ იყოს და ფაქტიურად ყველა ინფორმირებულია. მათ შორის როგორ საწარმოო პრაქტიკა და სანიმუშო პრაქტიკა როგორ კონდეს მაგალითად საცალო ვაჭრობის, საზოგადოებრივი ვაჭრობის სამზარეულოს, ამაზე გაიდლაინიც არის ძალიან კარგი კრებული სახით, რომელიც იგივე ჩვენ ზემოთხსენებულ საიტზე ეს ინფორმაცია დევს ინფორმაციებში, ესეთი ბლოგი გვაქვს, სადაც შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ ბიზნეს ოპერატორს გახსნას და მოიძიოს ძალიან საინტერესო ინფორმაცია სახელმძღვანელო მითითებების და კრებულების სახით. ზოგიერთი მათ შორის ძალიან პოპულარული და მარტივი ენით არის დაწერილი და გასაგები. თუ ვინმე სურს რომ აწყოს თავისი ბიზნესი ისე რომ ორიენტირებული იყოს მხოლოდ პრევენციაზე და არ ქონდეს შემთხვევა არანაირი ადამიანის მოწამვლის ფაქტების, მასთან მისი დამზადებული საკვების მოხმარებისთვის საკმაოდ დიდი ინფორმაცია საიმისოდ ჩვენ საიტზე დევს რომ მოიძიონ და გაიგონ. გარდა ამისა გვაქვს საკონსულტაციო მომსახურების სახელმწიფო კონტროლის გარდა საკონსულტაციო მომსახურებასაც ვეწევით. ძალიან ხშირი შემთხვევებია და არაერთი შემიძლია გითხრათ პრაქტიკულად დღე არ გადის რომ არ მოვიდნენ ჩვენთან და ადგილზე კონსულტაციის გაწევაც გვაქვს და გასვლითი კონსულტაციების ვართ დაინტერესებული ბიზნეს ოპერატორის მიერ მითითებულ მისამართზე და ადგილზე ვნახულობთ იმ სამზარეულოს საწარმოო პროცესს. რაც საინტერესებთ ნებისმიერ საკითხს შეგვიძლია ჩვენი სფეროში გავუწიოთ კონსულტაცია და ასეც ვაკეთებთ კიდევაც. კი ბატონო. ჩვენ ვისაუბრეთ ლაბორატორიულ შემოწმებებზე და ლაბორატორიებზე, კაბადონა ხათუნა ლუგარის ლაბორატორიაც ახსენა და საკმაოდ ბევრი გვაქვს ასე ვთქვათ სახელმწიფო ლაბორატორიები, იგივე კვლევითი სამხარაულის ლაბორატორია, ლუგარის ის საერთოდ ცალკე თემა. ახლა შინაგან საქმეთა სამინისტრომ განაცხადა, რომ საკმაოდ კარგი დონის ლაბორატორიას აკეთებს, სადაც გარდა პროდუქტების კვლევისა და ბაქტერიების კვლევისა, გარკვეულის ვთქვათ კალიბრაციის კვლევებიც იქნება და ასე შემდეგ შესაძლებელი. სოფლის მეურნეობის სამინისტროსაც აქვს თავის ლაბორატორია, მაგრამ რამდენად დღეს საქართველოს შეიძლება იგივე პესტიციდებზე ჩვენ გვახსოვს ადრე საუბარი და ამას ქალბატონ ხათუნასაც მინდა ვკითხო, იმიტომ რომ საკმაოდ რთულია, როდესაც პროდუქტში გვხდება ანტიბიოტიკები, ეს თაფლზე იყო საუბარი, როდესაც თქვა ფუტკრის მკურნალობა ხდება, თქვათ ანტიბიოტიკები და შემდეგ ეს ნარჩენი პროდუქტები გადადის უკვე თაფლში, იგივე პესტიციდებთან დაკავშირებით. რამდენად შეუძლია ამას თქვათ საქართველოში არსებულ იგივე კერძო ლაბორატორიებმა აკრედიტებულებმა ჩაატარონ ამ ნივთიერებებზე კვლევა?
დღეს? იცით რა არის, ჩვენ ანუ ყოველწლიურად ლაბორატორიული კვლევისთვის ნიმუშებს ვიღებთ ყველა დასახელების სურსათზე, 20 პროგრამა გვაქვს ყველა დასახელების სურსათზე, სხვა უამრავ მაჩვენებელს ვიკვლევთ. მიკრობიოლოგიურსაც, მათ შორის პესტიციდების ნარჩენებზეც, მათ შორის მძიმე მეტალებზეც და ასე შემდეგ. და ეს კვლევები სულ ყველა არის რუტინული კვლევები. ანუ რუტინული კვლევა ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ანუ არის კვლევა რეფერენს მეთოდით, საარბიტრაჟო მეთოდებით, რომელსაც საბოლოო დასკვნა და მისი ანუ ვთქვათ ხელმეორედ ვთქვათ ის არის საბოლოო და სარწმუნო. ეს არის რეფერენს მეთოდი. თუ რაიმე ლაბორატორიული კვლევის შედეგად მაგალითად ჩვენ რუტინულ კვლევაზე არ მაქვს საუბარი, მაგრამ დავუშვათ იგივე რუტინულ კვლევაში დავუშვათ აღმოჩნდა რაღაც შეუსაბამობა და ბიზნეს ოპერატორის სურსათის კუთხით ამას არ ეთანხმება. თუ თვითონ სურსათის სახება საშუალებას იძლევა რეფერენს ნიმუშის აღება ხდება და ამ რეფერენს ნიმუშის გაგზავნა ხდება რეფერენს ლაბორატორიაში და რეფერენს მეთოდით გამოკვლევა. ეს მეთოდები არ არის რუტინული მეთოდი, არის სპეციალური მეთოდი, რომელთაც მე მიღებული დასკვნა არის საბოლოო. და ზოგადად საერთოდ რუტინული მეთოდებით კვლევისთვისაც ჩვენ ვაცხადებთ კვლევას ტენდერს, სახელმწიფო ტენდერს და არის იქ კრიტერიუმები, რომელიც უნდა დააკმაყოფილოს ნებისმიერ ლაბორატორიამ, ეს იქნება კერძო ლაბორატორია თუ სახელმწიფო, ეს არის სავალდებულოება, რომ იყოს ISO 1795-ით აკრედიტებული ლაბორატორია და მეთოდიც უნდა კონდეს აკრედიტებული, რომ იყოს ჩვენთვის სარწმუნო. რაც შეეხება თვითონ მაჩვენებლების კვლევის შესაძლებლობას, თავიდან ეს არ იყო ჩვენს ქვეყანაში, ეხლა ეს ვითარდება, ანუ მეტი ლაბორატორიები ცდილობენ, რომ აკრედიტაციის სფეროში შეიტანონ ის მაჩვენებლები, რა ის გამოწვევაც არის ქვეყანაში, იგივე ანტიბიოტიკებთან მიმართებაში, მაგალითად, სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორია, ჩვენი სახელმწიფო ლაბორატორია. ბალტიისპირეთში იგზავნება უკვე 4-5 წლის განმავლობაში იგზავნებოდა თაფლის ნიმუშები, რომ კვლევა განხორციელებდა იყო ყველა პარამეტრზე უბნებლობის პირველ რიგში იმ ანტიბიოტიკებზე და სხვა ჯგუფის პრეპარატებზე, რომელსაც აკრედიტაციის საშუალება არ იყო ჩვენს ქვეყანაში. დღეს მდგომარეობით უკვე აი წელს მომავალი წლიდან ნიმუშების აღება მოხდება და გამოკვლევა საქართველოში, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიას აქვს სრული აკრედიტაცია, როგორც საერთაშორისო, ასევე ეროვნული, იმისთვის რომ იკვლევოს აი ეს აღრძალული ანტიბიოტიკები და სხვა პარამეტრები, რომელიც სავალდებულოა თაფში საკვლევად. რაც შეეხება პესტიციდებს, ჩვენ გვაქვს სამთავრობო დადგენილებები, რომლებითაც გაწერილი არის როგორც ლაბორატორიული კვლევის სტანდარტული მეთოდები, რა მაჩვენებელი რა მეთოდით უნდა იყოს გამოკვლეული და ამასთან დაკავშირებით არაერთი შეხვედრა ჰქონდა გამართული ქვეყანაში ბაზარზე არსებულ და მოქმედ ლაბორატორიებთან, კერძო ლაბორატორიებთან, რომ ამის გამოწვევა არის და მათ უნდა ეს აკრედიტაციაში შეიტანონ ეს მაჩვენებლები და კონკრეტული მეთოდები ამ მაჩვენებლის კვლევისთვის. ეს ალბათ ძვირადღირებული. ეს საკმაოდ ძვირადღირებული არის და გითხრათ და ანუ ეს უკვე მათი გადასაწყვეტი რამდენად უღირს კერძო ლაბორატორიას, რომ თქვათ ასე ძვირადღირებული აპარატურა შეისყიდოს ერთი, შემდეგ მეთოდი აითვისოს ამას და მე ამ მეთოდით გამოიკვლევს ესა თუ ის ნიმუში. ამ ეტაპზე დიდი რაოდენობით პესტიციდების კვლევა ვერ ხდება ჩვენს ქვეყანაში, იმიტომ რომ ყველა ლაბორატორიას არ აქვს აკრედიტაცია სრული, რაღაც რამოდენიმე ათეული დასახელებაზეა ხო იკვლევა და გამოწვევა საკმაოდ დიდია, მაგრამ მე ვფიქრობ, ეს უკვე მომავლის საკითხია, თავად ლაბორატორიებს თუ დაინტერესება ექნებათ და უნდა იყოს ალბათ ბაზარზე, რომ შესაძლებელი მეთოდის აკრედიტაცია კი, ჩვენ ვისაუბრეთ ლაბორატორიების, როგორც ქაბატონმა ანამ თქვა, გარკვეულ ანტიბიოტიკებზე ცოტა ხანში გვექნება ეს, როდესაც ჩატარდება უკვე კვლევა, ხო, ჯერჯერობით არ არის. თაფლზე უკვე ამის შესაძლებლობა ჩვენს ქვეყანაში არის. თაფლზე ყველა მაჩვენებლის კვლევა აკრედიტებული აქვს სოფლის მეურნეობის სამინისტროს ლაბორატორიას და შესაძლებელია მithumetes ექსპორტზე ორიენტირებული პროდუქცია, რომლის ექსპორტით დაინტერესებული არის ჩვენი ქვეყანა და ევროკავშირი მზადარი მიიღოს, იმიტომ რომ ვართ იმ საწარმოთა იმ ქვეყანათა ჩამონათვალის სიაში, რომლებიც გახსნილი არიან ევროკავშირისთვის თაფლის ექსპორტზე და ამიტომ ჩვენს ქვეყანაში არის იმის შესაძლებლობა, რომ ვინც დაინტერესებულია თაფლის ექსპორტით განახორციელოს, არ წავიდეს საზღვარგარეთ და არ აკვლევინოს, არამედ ჩვენს ქვეყანაში გამოიკვლიოს ეს თაფლი და გააგზავნოს მერ ექსპორტზე. რა დაავადებები შეიძლება ხშირად ახსენებენ, ამბობენ, როდესაც ვთქვათ სურსათის უნებლობის სტანდარტები, სურსათის უნებლობა არის ქვეყნისთვის გარკვეული შენელებული წარმოების ნაღმი. შეიძლება დღეს რაღაც პესტიციდებიანი პროდუქტი მივირთვა,
მაგრამ ამის შედეგი რაღაც გარკვეული წლების მერე გამოვლინდეს, ხო, ჩემ ორგანიზმში იგივე ცენტრალური ნერვული სისტემის დაზიანებით თუ ასე შემდეგ. აი ესეთი ფაქტები, რა თქმა უნდა, ეს წლების შემდეგ კიდევ უფრო რთულია, მით უმეტეს, როდესაც საკვებით მოწამვლის ფაქტების დადგენა არ რთული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის ჯანმრთელობისთვის აი ესეთი სახის პესტიციდებით მოწამვლამ, ან თუნდაც ანტიბიოტიკების მიმართ რეზისტენტული გახდეს ორგანიზმი და უკვე მას ანტიბიოტიკების მიმართ აღარ ქონდეს ის განკურნებისები. ბატონო, ერთ შემთხვევაში თუ პესტიციდებზე გვაქვს საუბარი, ამან შეიძლება გამოიწვიოს მრავალი ტიპის ცვლილებები, რაც შეიძლება იყოს ასახული მწვავე დაავადების მდგომარეობაში, ან მწვავე მოწამვლების სახით, ასევე ქვემწვავე ან ქრონიკული მოწამვლების სახით, რომელებიც გამოიწვევს სხვადასხვა ორგანოთა სისტემის დაზიანება, რომელიც ზოგ შემთხვევაში იმდენად გვიან აისახება ხოლმე, რომ მისი უშუალო მერე იმ პესტიციდზე ან მის საკვებში განსაკუთრებით ქრონიკული დარღვევები როცა ვითარდება, უკვე ძალიან ძნელი და რთულია და სწორედ ამიტომაც არის და ასე არა მარტო ჩვენ ყველგან ასე, სწორედ ამიტომაა შემოღებული, რომ პესტიციდი უნდა რაოდენობრივად გაკონტროლდეს იმ საკვებ პროდუქტში და არა იმის მერე მე რომ მივიღებ მოვიწამლები და 10 წელს მერე რაღაცა დამემართება, მერე აზრი არა რაც რაც მთავარია პირველადი წარმოების დონეზე, როდესაც ხდება მათი გამოყენება მემცენარეობაში, მაშინ გაკონტროლდეს მისი გამოყენების სქემა, გამოყენების შემდეგ მოსავლის აღებამდე დალოდების პერიოდი და ასე შემდეგ. იგივე პირველად წარმოებას ეხება თორემ ცოცხალი ცხოველების მოვლა შენახვა სასოფლო-სამეურნეოში. რამდენად სწორად გამოიყენებენ იმ ანტიბიოტიკებს არის კატეგორია ანტიბიოტიკების, რომელიც აკრძალულია და ჩვენი კანონმდებლობითაც აკრძალულია ეს. ანუ სოფლიო პრობლემაა და ალბათ სანამ ყველა ადამიანი არ გაიმეცნებს იმას, რომ გამოყენებული ანტიბიოტიკი რა მიზნისთვისაც არ უნდა გამოიყენოს ადამიანის ჯანმრთელობისთვის, თუ ცხოველთა ჯანმრთელობისთვის, თუ ცხოველთა წონის სწრაფი გაზრდისთვის, ამისთვისაც იყენებენ, თუ ეს არ არის მიზანმიმართულად გამოყენებული ანტიბიოტიკი, სწორად დანიშნული ადამიანთა დაავადების შემთხვევებს გულისხმობ, ეს არის მართლაც, როგორც თქვენ ბრძანეთ, ნელი მოქმედების ნაღმი, რომელიც ისე დროს დაგვატყდება მერე თავს, როცა ძალიან საჭირო იქნება ამ კონკრეტული ადამიანისთვის რაღაცა ანტიბიოტიკის გამოყენება და აღმოჩნდება ანტიბიოტიკი უძლური დაამარცხოს ის დაავადება, რაც გვემართება ხოლმე ინფექციური დაავადებები ადამიანებს და უფრო შორსაც მიდიან მეცნიერები ფიქრობენ, რომ თუ ასე გაგრძელდა ანტიმიკრობული რეზისტენტობის ჩამოყალიბება მსოფლიოში და ასეთი ტემპები შენარჩუნდა, რომელსაც ფეხდაფეხ ვერ მიყვება ახალი ანტიბიოტიკების შექმნის სისწრაფე, შესაძლებელია ჩვენ აღვნიშნოთ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც ის იმ ბაქტერიული ინფექციების უმრავლესობა, რომელიც სწორედ ანტიბიოტიკებით იყო დამარცხებული, ისევ თავიდან აღორძინდეს, თავიდან წამოვიდეს და ახალი საფრთხეები შეუქმნას მსოფლიოს. სწორედ ამიტომ ანტიბიოტიკების მიღება უნდა გაკონტროლდეს აუცილებლად. ერთი ადამიანებმა დაავადების დროს არასოდეს არ უნდა სადონან გამოიყენონ პრაქტიკა, როდესაც თვით დანიშნულებით იღებენ ანტიბიოტიკს, ან ექიმის რეცეპტის გარეშე შეიძენენ მას, აუცილებლად ექიმის დანიშნულებით უნდა მოხდეს ამ პრეპარატების გამოყენება, ხოლო სოფლის მეურნეობაში ამ პრეპარატების გამოყენებისაგან საერთოდ თავს იკავებს ევროპის სამყვანი ქვეყნები, ცდილობენ რომ შეიზღუდოს ეს პრაქტიკა და იგივე ევროასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში ალბათ საქართველოც გადადგავს შესაბამის ნაბიჯებს, როდესაც ეს მთლიანად შეზღუდვაა, როცა რეგულირებულია, ალბათ შეზღუდულია. და მისი გამოყენებაც უნდა იცოდეს იგივე ფერმერმა, რომ პესტიციდებით შეწამლული პროდუქტისთვის მეცხოველეობაში უნდა გამოყენება არამედ დაავადების სამკურნალოდ. სანამ ამ ყველა პესტიციდზე კვლევა არ იქნება, მაინც ალბათ კვლავ-რჩებით იმ შენელებული წარმოების ნაყოფზე, სანამ არ მივალთ იმ დონებზე, რომ განსაზღვროთ კონკრეტულად ამ პროდუქტში რა პესტიციდი იქნა გამოყენებული, ამ ფერმერმა ვთქვათ, შეწამლა და მესამე დღესვე გამოიტანა ეს პროდუქტი უკვე გასაყიდად და ასე შემდეგ. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან სტუდიაში. ჩვენი გადაცემა დასასრულს მივუახლოვ და მადლობა მოგზაურობისთვის.
რომ ღიად ვისაუბროთ აი ამგვარი ტიპის შეხვედრებზე. ყოველკვირეული დისკუსია პირდაპირ აგროგარემოში. რამდენად შეიძლება გაერთიანების შემთხვევაში უფრო ნაკლები დანახარჯით მეტი მოგების მიღება. თუ ამას ჩვენ გამოვიყენებთ სწორად, ჩვენ როგორც ქვემბრძანეთ, შეგვეძლება ჯერ დავაკმაყოფილოთ პირველ რიგში საკუთარი ადგილობრივი ბაზარი და შემდეგ უკვე ვფიქროთ ექსპორტზე. კვირის მთავარი ამბავი ვრცლად და სიღრმისეულად თქვენი ჩართულობით. ერთადერთი თავდაცვის საშუალება მცირეგლეხობის კონკრეტიკაზე ვილაპარაკოთ. ფართო მასებმა უნდა გაიგოს. დარეკეთ პირდაპირ ეთერში და დასვით შეკითხვა თქვენთვის აქტუალურ საკითხზე. პირდაპირ აგროგარემოში